იმისათვის რომ სოფელი არ დაიცალოს, ძირითადად სოფლებიდან მიგრაციის შესაჩერებლად კეთდება ინფრასტრუქტურის მოწყობა. ეს ინფრასტრუქტურა როგორც სარწყავი, ასევე სასმელი წყლები, გზები, აგრეთვე აქტიური მუშაობა მიმდინარეობს საბავშვო ბაღების რეაბილიტაციის კუთხით და სოფლის სახლების მშენებლობა რეაბილიტაციის კუთხით. დაწყებული გვაქვს, თქვენ იცით, რომ მაღალმთიანი თითქმის ყველა სოფელი გზები მოვიცავით. დაწყებული გვაქვს წყლებზე მუშაობა და ძირითადად თითქმის ყველა სოფლის რეაბილიტაცია გაკეთდა, როგორც მაგისტრალების, ასევე შიდა ქსელების. გვაქვს პრობლემები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აქტიური მუშაობა ამ კუთხით მიმდინარეობს.